თემას რაც შეეხება შეწყალების უფლება ის უნდა კონდეს ვის აქვს ასე შემდეგ ეს საკითხი მე მგონი გუშინ საღამოს მდგომარეობით სრულად ცალსახაა რომ არის დახურული ამის თაობაზე განაცხადა საქართველოს პრეზიდენტმა ამის თაობაზე განაცხადა საქართველოს საპატრიარქომ იცით რომ იყო შეხვედრა საქართველოს პრეზიდენტსა და საქართველოს პატრიარქ შორის ასე რომ ეს საკითხი ნამდვილად დახურულია და ნამდვილად ამოწურულია იმ თვალსაზრისით რომ რაიმე ოფიციალური წინსვლა საკანონმდებლო ინიციატივებს და ოფიციალურ განხილვებს რა თქმა უნდა ვერ ნახავთ და არ ნახავთ მე ეს არის დღევანდელი მდგომარეობა რაც შეეხება მისიერ რეაქციებს ამ თემაზე მისი უწმინდესობის მიერ გამოთქმულ მოსაზრებასთან დაკავშირებით აქ ნამდვილად იყო ჩემი აზრით ასევე მისიერი და უფრო ემოციური რეაქციები ვიდრე კარგად გააზრებული და მე დარწმუნებული ვარ რომ ყველას უკვე ამ ორი სამ დღის განმავლობაში ჰქონდა საშუალება ყველაფერი კარგად გაეაზრებინა და მიშულყავით მარტივ დასკვნამდე რომ როდესაც საუბარია მართსაჯულების სისტემის მიერ სასჯელ დადებულ პირზე მისი შეწყალების უფლება აქვს და უნდა ჰქონდეს სახელმწიფოს მეთაურს ეს ასეა საქართველოში ეს ასეა ნებისმიერ დემოკრატიულ სახელმწიფოში მე მგონი ყველამ გაიაზრა ისიც რომ საერთო თეორიული მსჯელობაც კი იმის თაობაზე რომ პატრიარქს კონდეს ამ ტიპის უფლებამოსილება ეს იქნება გაუმართლებელი არამხოლოდ სახელმწიფოებრივი თვალსაზრისით არამედ რელიგიური და ეკლესიური თვალსაზრისითაც იმიტომ რომ პატრიარქის იმ მდგომარეობაში ჩაყენება რომ მან ვინმე უნდა შეიწყალოს და სხვა არ შეიწყალოს და დატოვოს ციხეში ეს არის სწორედ საეკლესიო და რელიგიური გადმოსახედიდან არასწორი მოქმედება, არასწორ მდგომარეობაში ჩაყენება. მე მგონი ჩვენ გარკვეულწილად ვიხილეთ დემონსტრირება იმისა, რომ ზედმეტი არაფერი არ ვარგა, მათ შორის სიყვარულიც შესაძლოა, იმიტომ რომ პატრიარქისადმი მოწიწება და სიყვარული, რაც ძალიან დიდია საზოგადოებაში და რაც მხოლოდ კარგია, ჩვენ გვაკლია ერთმანეთის სიყვარული და ერთმანეთის პატივისცემა. Da imdenat guaklia rogor chans es da imdenat didi deficitia ro misas dit pativscemt mere mis natkvamze ragatsa chota es emotsiebi gvemareguepleba kholme amasobashi politikosebits adamianebi vart khandakhan amito modi shetsqalebaze saobrot da modi miuteot qelas visats ase vtkat pisieri shesazlo arts tu bolonde gaazreguli reaktsia khonda მე მგონი ეს თემა დახურულია და დღევანდელი შელობისაც მოდი დავხუროთ.